მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხელები 8 ოქტომბერს ქალაქის მერს ხუთ კანდიდატს შორის აირჩევენ, ვის რატომ უნდა მივცეთ ხმა და რა გეგმები აქვთ მათ ქალაქის განვითარებისთვის? დღეს ჩვენ ამ შეკითხვებს უპასუხებს ეროვნული ფორუმიდან ახალციხის მერობის კანდიდატი ჯუმბერინე სარიძე, ბურჭულაძის საარჩევნო ბლოკიდან ივანე გვარამაძე და ასევე პატრიოტთა ალიანსიდან ბესიკ ტაბატაძე. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმრები. უკვე საარჩევნო კამპანია აქტიურ ფაზაშია შესული და მადლობა, რომ მოიცალეთ უპასუხოთ ჩვენს შეკითხვებს. ბატონო ივანე, თქვენგან მინდა დავიწყო, თქვენ გასულ წლებში იყავით ჯერ თანამშრომლობდით ჯერ ნაციონალურ მოძრაობასთან, შემდეგ ქართულ ოცნებასთან, უფრო მოგვიანებით ალასანიას პარტიასთან და ახლა სრულიად ახალი პარტიიდან იყრით კენჭს და აცხადებთ სამხრეთის კარიბჭესთან, რომ იმ პარტიებმა ვერ გაამართლეს თქვენი მოლოდინი. თუ თქვენ გახდებით ქალაქის მერი, თქვენ უნდა გაამართლოთ მოსახლეობის მოლოდინი, როგორ აპირებთ ამას? მოგესალმებით, სმენელს მოგესალმებით, მოგესალმებით ბატონებო. კი, მართალია, ვედექი, მაგ პარტიებთან ვითანამშრომლები ორჯერ ვიყავი, მისული პროექტებიც მივიტანე, მაგრამ რაღაცნაირად იგნორირება გაუკეთეს ამ პროექტებს რა და ბოლო-ბოლო მეც გადავწყვიტე, რომ მე თვითონ მივიდე და მე თვითონ ვახორციელო ეს ასა თუ ის პროექტი. იმიტომ რომ ბევრი გაკეთება შეიძლება. ინვესტორების შემოყვანა შეიძლება ქალაქში, ტურიზმის უფრო მეტად განვითარება შეიძლება. და რომ მივიტანე რაღაც პროექტი და აიცა რა დროს ეგ არის, როგორ მე ესეთი პასუხი გამიცემ. თქვენ რითი აპირებთ, რომ გაამართლოთ მოლოდინები, როგორ აპირებთ ამას? რაც შეეხება მოსახლეობის ჩართულობა პირდაპირ უნდა მოხდეს თვითმართველობასა და საზოგადოებას შორის კომუნიკაცია უნდა იყოს ისეთი, რომ ჯანსაღი აზრი ჩამოყალიბდეს. ეს იქნება თუნდაც ის ასფალტი გაკეთდება თუ საკანალიზაციო მილები შეიძლება, არაფერთან აი შეხება არა აქვს საზოგადოებას. პირდაპირ მიდიან თვითონ წვიტავენ ესა თუ ის პროექტი განახორციელონ, მერე ეს სანიაღრუები არ კეთდება, ეს ხრეში მოედინება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოქალაქეების ჩართულობაზე და ქალაქის განვითარების გეგმებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. მე ბატონ ჯუმბერთან და ბატონ ბესიკთან მექნება პრინციპში ორივესთან ერთად შეკითხვა. მოდი თქვენგან დავიწყოთ, ბატონ ჯუმბერ. თქვენს დაახლოებით ერთი თვით ადრე შეუერთდით იმ პარტიას, საიდანაც ახლა იყრით. კენჭს მიზანი იყო ქალაქის მერობა? მიზანი ბოლოს გამოჩნდა ეგეთი, თორემ მე როგორც ვიყავი პატრიოტულად განწყობილ პარტიასთან, ისე დავრჩი არანაკლებ უფრო მეტად პატრიოტულად. მანამდე თქვენ იყავით პატრიოტთა ალიანსში, პატრიოტთა ალიანსის კოორდინატორი ვიყავი სამცხე-ჯავახეთის და ეხლა ვარ ეროვნულ ფორუმში და მე მაჩნია, რომ უფრო გაცილებით მეტი პატრიოტული ძალაა და უფრო ნორმალური ხალხია. რა შეეხება პატრიოტთა ალიანსს, ჩვენ 6 თვის თანამშრომლობის შემდეგ ვერ გავუგეთ ერთმანეთს. სიმართლე გითხრათ, ის ხალხი თბილისიდან წვდავს ყველაფერს და არ უნდათ რომ ადგილებზე გაითვალისწინონ შენი აზრი და ესე მე ვერ მომშევა. კი ბატონო, ანუ მიზეზი იყო გარკვეული? მიზეზი იყო ის, რომ დისკომუნიკაცია შეიძლება ითქვას. ხო, ის გამოც პატრიოტთა ალიანსი დატოვეთ. ხო, მიზეზი იყო ის, რომ და ბოდიშ გიხდით უფრო ახლოს რომ ისაუბროთ მიკროფონთან, თორემ ხმა შედის. მიზეზი იყო პირველ რიგში ერთი რამე, რომ ვერ შევთანხმდით ვინ უნდა დაგვეყენებინა მაჟორიტარ კანდიდატად პარტიიდან. ჩემ დაუკითხავად ადგენდა დასვეს კუბლაშვილი. გოდერძი კუბლაშვილი, მე წინააღმდეგ ვიყავი რა თქმა უნდა, მაგრამ თავის გაიტანეს და დასვეს. მერე როგორც აღმოჩნდა, თვითონვე მიხვდნენ და თავისი წარდგენილი და გამოცხადებული კანდიდატი უკან წაიყვანეს და მეორე მოიყვანეს. და ეს ახლა ეს თამაში მე არ მაწყობდა და მე წამომდი. კი ბატონო, მიზანი უფრო იყო ის, რომ პარტიაში, პოლიტიკაში ყოფილიყავით თუ ერთ პარტიასთანაც და მეორე პარტიასთანაც ამ პარტიების იდეოლოგია მიმართულებამ გაგაერთიანათ? რა თქმა უნდა, მიმართულებამ გამოერთიანა და მეორე რაც მთავარია მეგობრებმა. ჩემი დიდი სამეგობრო თბილისში ნაწილი იყო პატრიოტთა ალიანსში, ნაწილი ფორუმში. ამიტომ გადამეერეს პატრიოტთა ალიანსში და როცა ნუ არ მოხერხდა ჩვენი თანამშრომლობა, შემდეგ ესე ვთქვათ, ჩამჭიდეს ხელა წამიყვანეს ფორუმში.
Ibadan, but the basic 20 give a shake it from ups, Rutte Quendites, Red Tanam Shamloba, Patriot Italians, Tan, Sidanatak, like Ritkens, Kalakis Meris, candidate was Mizani Horum, Gamtarik out, Kalakis Meri, and Broad Karat Kachi Kalakis Meret. Mirsal may be my only business of smells, Mogisal may be twins, though. Can check it was a Gipasu Heptum. Мерат арчева და მერის როკი არჩევნის შემოწმების მიღება არისო რა თქმა უნდა დამოკიდებული მარტო ერთი პარტიის თქვათ წევრობაზე და ისე გითხრათ რომ მე დღესდღეობით წევრი პარტიის არ გახლავთ პატრიოტ ალიანსს უბრალოდ ჩემი სამეგობრო და ჩემი პირადი ურთიერთობებიდან გამომდინარე და იმ აზრიდან გამომდინარე რაც პარტიის თქვათ იდეოლოგიას ეფუძნება ჩემთვის მისაღებია მათი მხრიდან ვიყავო კენჭი ანუ მე შემეძლო სხვადასხვა რა თქმა უნდა მაგრამ მე გადავწყვიტე ასე რომ გაგვიერთიანებინ ზალები ჩემი და პატრიოტთა ალიანსის რა თქმა უნდა საარჩევნო კამპანიაში ძალიან დიდი მნიშვნელობა იმას აქვს იმას ვინ გიჭერს მხარს თუნდაც მეტროპოლიიდან და აქედან გამომდინარე კაი დიდი ხნის ფიქრის შედეგად მივიღე გადაწყვეტილება რომ მე ყარა კენჭი მერად გახთომა თავისთავად მარტო თვითმიზანი არ არის აქ არის ის რომ შეგეძლოთ მინდა რამე გავაკეთო უფრო მეტი ჩემი ქალაქისთვის ვიდრე თქვა დღეს ვაკეთებ როგორც ერთი ადამიანი როგორც ერთი მოქალაქე ჩემი პოზიციიდან რასაც ვაკეთებ ჩემი ქალაქისთვის ჩემთვის არ არის დამაკმაყოფილებელი რომ მინდა რომ რაღაცა ბერკეტი მქონდეს იმისთვის რომ იმ ხალხს ვინც მე მიყვარს ვისაც პატივს ვცემ და იმ ქალაქს რომელიც მე მიყვარს და ჩემ ქალაქად მიმაჩნია რამე გავაკეთო უფრო მეტი და უფრო კარგი კი ბატონო, ქალაქის განვითარებასთან დაკავშირებით მაინტერესებს თქვენი პოზიციები. სამივე თქვენგანი აცხადებთ, რომ მოკლედ ძალიან გონივრულად უნდა გაიწეროს ბიუჯეტი და ქალაქი უნდა წავიდეს სწორი მიმართულებით. კონკრეტულად რას გულისხმობთ ბიუჯეტის გონივრულად გაწერასა და ქალაქის სწორად განვითარებაში, ბატონო? კონკრეტულად რას გულისხმობ და თუ ვინაც ეს ასფალტ საფარი რო გააკეთეს, მერე ხელი მეორედ გადათხარეს. ეს ხო მორმაგი ხარჯია რა. ხო შეიძლება ფუნდამენტურად გაკეთდეს ასათვის საქმე რა. რა თქმა უნდა, კომუნიკაცია და შემდგომ დაიგოს გზა ამას გულისხმობთ, ხო ეს საკმაოდ კივნეული თემაა ქალაქში. რა თქმა უნდა. ყველგან ერთი და იგივე მეორდება. ამ პრობლემის მოგვარებას როგორ აპირებთ თქვენ თუ გახდებით პროფესიონალები თუნდა დაკომპლექტდეს მთელი თვითმმართველობა და პროფესიონალებმა უნდა მიხედონ საქმეს. კვალიფიციურმა ადამიანებმა უნდა მიხედონ. არ არის პროფესიონალი, ნეპოტიზმით არის, ეგრე არ არის. უნდა მივხედოთ პროფესიონალებს უნდა ჩავაბაროთ და უნდა ვენდოთ პროფესიონალებს. ისინი თავიანთი ხედვით, თავიანთი გამოცდილებით, თავიანთი ასე თუ ისე ურთიერთობებით უფრო კარგად და უფრო დეტალურად გააკეთებინა. კი ბატონო, საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებითაც გვექნება ჩვენ ნეპოტიზმი ახსენეთ თქვენ შეკითხვები აუცილებლად. ბატონო ჯუმბერ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა მიმართულებით უნდა განვითარდეს ქალაქი და რა კონკრეტული გეგმა გაქვთ ამისთვის? Სწორი კითხვაა, იმიტომ რომ დღეს მე როგორც ვიცი და დაზუსტებით ვიცი, ქალაქ ახალციხეს განვითარების გეგმა არ აქვს. ქალაქი საერთოდ უნდა განვითარდეს რომელიმე მიმართულებით, ეს გეგმა არ არსებობს. ეს გასაკეთებელია ამში ფულია და სახარჯი და ეს არ არის ესეთი პოპულარული ნაბიჯი, რომელიც უნდა გადადგას მერმა, იმიტომ რომ ეს არ ჩანს და ფული იხარჯება. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ჯერ გეგმა უნდა შემუშავდეს და შემდგომ ამ გეგმას უნდა მიყვეს ბიუჯეტის გაწერაც ფეხდაფეხ? ყველა ქალაქს უნდა ქონდეს განვითარების გეგმა, განვითარების პერსპექტიული გეგმა. ეხლა რაც შეეხება ბიუჯეტს და რაც შეეხება სწორი მიმართულებას, ახალციხე თვითმმართველი ქალაქია და ახალციხეს ყავს როგორც წარმოადგენლობითი ორგანო, ისე მმართველი ორგანო და რაც შეეხება ბიუჯეტის განსაზღვრას, სწორი მიმართულებებს, საიცავ ამას აკეთებს საკრებულო, ქალაქის საკრებულო. ქალაქის საკრებულოში ზიან ყველა უბნიდან წარმომადგენლები. ეს ახლა ჩვენი ბრალია, თუ არიან პროფესიონალები, ხო კაი, თუ არ არიან და ალბათ იქ ყავთ რჩეველები და ნათასი კიდე სხვა ხალხი. იმათ უნდა დაგეგმონ, იმათ უნდა მიიღონ. ეს თუმცა ამ პროცესში ალბათ მერის აქტიურ როლს არ გამორიცხავთ თქვენ. რა თქმა უნდა, მერი უნდა იაქტიუროს და მოეხმაროს, მაგრამ ძირითადად ეს მაგათი საქმეა. მერე არის აღმასრულებელი ორგანო, უკვე დამტკიცებულ ბიუჯეტს, სად დახარჯოს და როგორ დახარჯოს, ამას აკეთებს მერია. ამიტომ
რა თქმა უნდა, მერის მოხმარებით უნდა დაიგეგმოს ეს ბიუჯეტი, რა თქმა უნდა, ერთობლივი სამუშაო უნდა იყოს, მაგრამ ძირითადი დაწოლა მაინც არის საკრებულო. კი ბატონო, საკრებულოსთან კავშირში ცოტა სხვა მიმართულებით შეკითხვები მაქვს, ოღონდ მოგვიანებით დავუბრუნდეთ ამ თემას. ბატონო, ესე იგი, როგორ ფიქრობთ თქვენ, რა პოტენციალი და რა რესურსი აქვს დღეს ახალციხეს იმისთვის, რომ უფრო უკეთ განვითარდეს? სათხედავთ თქვენ ქალაქის განვითარების რესურსს? ქალაქში ძალიან ბევრი რამე შეიძლება გაკეთდეს. ავიღოთ თქვენ პირველ რიგში რას გააკეთებდით მაგალითად? კი ბატონო, ხო მოგახსენებთ. მოდით ვიტყვი, ხა ამაზე ბევრი ლაპარაკობს და ანუ წინა წლებიდან აშენებული და რესტავრირებული და რეაბილიტირებული რაბათის ციხე და მისი პოტენციალი რა თქმა უნდა არ არის ბოლომდე გამოყენებული. ასევე ჩვენ ერთად ვიყავით ბატონ ჯუმბერის, ბატონ ივანეს და მეცხრე არხში და იქ ვსაუბრობდით ამ თემაზე, ისიც ვახსენეთ, რომ აუცილებელია რაღაც დამატებით იქ ტურისტული მომსახურებების დახვეწა, უფრო რაღაცის შექმნა, რომელიც ტურისტს ჩამოსულს ახალციხეში, რომელიც 3 საათის შემდეგ, როცა ჩამოვა და ნახავს რაბათის ციხეს, აქედან წასვლა არ უნდა მომუნდეს, სხვა გამონაწავიყონ. ჩვენ ძალიან ბევრი ისინი გვაქვს, რა ქვია, ისტორიული ძეგლები ახლომახლოს, სადაც შეგვიძლია მოემსახუროთ, დავიყვანოთ, ნუ ის ადამიანები სხვა თუ არაფერი ერთი ღამე მაინც დარჩი ახალციხეში და ამითი უკვე კერძო სექტორის იმ ბიზნესმა მაინც ძირითადი რესურსი არის ახალციხის ციხე, ამაზე აკეთებ ფაქტს. მე მინდა ის თქვა, რომ ის გზების დაიხვეწება, საფრანგეთში რო აიყვანონ ტურისტი, წავიყვანოთ, ძალიან ბევრი ძეგლები გვაქვს რა, ის ტურისტი, რომელიც რაბათის ციხის სანახავად ჩამოვიდა, წავიყვანოთ სხვაგანაც, რომ იმ ღამე აქ გაათიოს, კერძო ბიზნესი განვითარდება, იქ სასტუმროს მეპატრონეების ხო იხეირებენ, ესენი ყველაფერი აქედან გამომდინარე ბიუჯეტში უკვე დამატებითი თანხა შემოვა. და მეორე, ბატონ ჯუმბერი მართალს ბრძანებს აბსოლუტურად, როცა ამბობს, რომ ქალაქის განვითარების გეგმა არა გვაქვს ჩვენ. ქალაქი მცოდნე ადამიანები უნდა დაგეგმონ. ქალაქი მუნიციპალიტეტის განვითარების გეგმის შედგენას სხვადასხვა სამხრეთის კარიბჭესთან პირობასდებდა ჯერ კიდევ ბატონი მალხაზი მეგიქოშვილი, რომელიც იყო საკრებულოს თავმჯდომარე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების სათავოში ყოფნის დროს, რომ აი ამ გეგმას დატოვებდა მანამდე, ვიდრე თავად იმ პოზიციას დატოვებდა რა პოზიციაზეც იყო, თუმცა სამწუხაროდ ამ დრომდე ასეთი გეგმა არ არსებობს. ხო, ნაციონალური მოძრაობა დაპირებებში როგორც ყოველთვის მაგარი იყო, ერთადერთი დაპირება რაც მან შეასრულა, ეს იყო ნახევრად მაინც, როცა გივით არგომაძემ სული სამოქმედო რომ ნაწილებო გვეუბნებოდა და ნახევარ საქართველოს სული ამოხატეს. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ისინი ვერ უკვე, მაგრამ რა მინდოთ ქალის ქალაქის გენერალური განვითარების გეგმა, მე ასე მგონია, რომ ძალიან დიდი პოტენციალი არის, რა თქმა უნდა, ხა მიხედვით იმისა, რომ ვთქვათ, დღეს მოსახლეობის დიდი სიჭარბე ახალციხეში არ შეინიშნება, მაგრამ მენდეთ ალბათ დამიჯერებთ, რომ ბევრს აქვს სურვილი, რომ ამ ულამაზეს ქალაქში იცხოვროს და თუნდაც ის მშენებლობები, რომლებიც მართლა სწორად უნდა დაიგეგმოს და არა ისე ქაოსურად, როგორც ახლა თბილისში ხდება და თითქმის ყველგან. ანუ აქ არის ძალიან დიდი პოტენციალი. ციხის გარდა რა პოტენციალს ხედავთ კიდევ, რომ ითხრათ და გადავიდეთ შემდგომ კითხვაზე, თორე ძალიან გამიწვია. ბატონო, თუნდაც აგერ ქალაქიდან გასასვლელში უკვე ვალის მიმართულებით, როცა მიდიხარ და გადასახვევია ადიგენის გზაზე, ყველა ჩვენთან ახსოვს, საკონსერვო ქარხანა მუშაობდა, დღეს რაღაც ტერმინალია, მე თქვა ვწდები იქ და აქ არის ახლაც საკმაოდ დიდი ობიექტია, აქ ხდება ამ დროისთვის, რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, ჯერ მხოლოდ ცხვარს კლავენ და სამომავლოდ შეგმება აქ უკვე ჩვენთან ახლა ვიტყვის დაკვლაც და გადანაც ხო კომბინატიც ქონდა ახალციხეში და ხორბლის და მარცვლის გადამუშავებელი საწარმოც ქონდა და ერთი წუთი დავამთავრებ, ასევე ქონდა ჩვენ რა ქვია ამას კი სამშენებლო მასალების ესეთი მშვენიერი განვითარება შეიძლება ითიც შეიძლება მოამალო როგორც არა მარტო სამცხე ჯავახეთი არამედ სხვა, მაგრამ რას მინდა ხაზი, გადამამუშავებელი მრეწველობა შეიძლება, იმიტომ ჩვენი ხილი მიუხედავად იმისა რომ ძალიან გემრიელია ვიზუალურად არ არის რა ლამაზი და მისაღები, რა ვთქვათ, ევროპული ბაზრისთვის და თუნდაც თბილისის ბაზრისთვის. ხო, ეს ქართლის პროდუქტი უფრო ჯობია, მაგრამ ამისი გადამუშავება შეიძლება, წვენი შეიძლება იქიდან ან თუნდაც იგივე ფაფები კეთდება ცოცხალი, რითიც შეიძლება ბაზარზე დამგვიდეს და
აღმოაჩინა თუმცა ერთ ვიტყვი რომ შესაძლოა უბრალოდ უშუალოდ ქალაქში ქალაქის ტერიტორიაზე ძნელად მოხერხდეს რაიმე დიდი ობიექტის მშენებლობა იმიტომ რომ თუმცა ის ობიექტი რომელზეც ახლა მე და თქვენ საუბრობთ თუმი არ მეშლება ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობას ეკუთვნის ტერიტორიიდან გამომდებარეობიდან გამომდინარე და არა ქალაქს როდესაც ქალაქის განვითარებაზე საუბრობთ ბატონიმანე პირველ რიგში ყოველთვის ყოველას ახსენდება გვახსენდება ქალაქის ციხე მე ახალციხის ციხესთან კავშირში როგორც IP-სთან კავშირში მაქვს შეკითხვები, მაგრამ მინდა გუშინდელის ხტომის შესახებ მოგახსენოთ, რომელიც გაიმართა ახალციხის მერიაში, საკრებულოს ხტომა იყო. ხტომა საკმაოდ ხმაურის ფონზე მიდიოდა, აქ ჩააბარა ანგარიში დეპუტატებს ახალციხის ციხის მუშაობის მისმა დირექტორმა, სასა თამარაშვილმა და თამარაშვილმა ითხოვა ასეთი რამ, რომ 17000 ლარით მეტი შევიდა ობიექტზე ციხეზე მდებარე ობიექტების გაქირავებიდან ქალაქის ბიუჯეტში თანხა და თამარაშვილი სთხოვდა მერიას, რომ ეს თანხა დაბრუნებოდა უკან ახალციხის ციხეს და სწორედ ციხეზე არსებული პრობლემების მოგვარებას და ციხის განვითარებას მოხმარებოდა და აი ამან გამოიწვია ხმაური საკრებულოს ხდომაზე დეპუტატების ნაწილმა თქვა რომ ნუ თანხა თქვენ კი არ უნდა დაგიბრუნოთ უკან ციტირებ აქეთ მოიტანეთ თქვენ რომ მერი ყოფილიყავით რა პოზიციას დააფიქსირებდით გუშინდელს ხდომაზე ახლა მოდი რა ჯერ დაუბრუნდები განვითარებას შეეხება და მე მოკლედ გეტყვი რა რაც შეეხება ძალიან კარგი რაღაცა გაკეთდა იმიტომ რომ ტურისტი შემოვიდა და ახალციხი ასე თუ ისე გაიგეს რომ სადღაც ვარსებობთ მეორე რიგში მაგის მიმბა შეიძლება პატარა სოფელი გაკეთდეს პატარა კოტეჯები გაკეთდეს ქალაქში სადაც სოფლის მოსახლეობის გლეხი ჩამოიტანს იმ ყველი იქნება თაფლი იქნება ტენილი ყველი იქნება თუ რა იქნება და გაყიდის ამას და უფრო პოპულიზაციას გაუკეთებს ჩვენ პროდუქტს ის ტურისტიც რომ ჩამოა ეცოდინება რომ აი რაღაცა მიმართულება ანუ ადგილობრივი ნატურალური არის რა თქმა უნდა ნატურალური პროდუქტი გაიყიდება უფრო ძიძველი გახდება ადგილობრივი გლეხი გაყიდის თავის პროდუქტს ამას გულისხმობს თან თავისებური სილამაზე ექნება ამას ყველაფერს და უფრო გამვითარდება და ნელ-ნელა უფრო გაიხსნება იმ ადამიანსაც გონება და უფრო მეც სუვენირები შეიძლება გაიყიდოს სუვენირები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა თქმა უნდა რა შეიძლება თანხის უკან დაბრუნებას ჯერ პირველ რიგში მაგას ვიტყვი დირექტორი რამდენი ხანი არ ყავდა ციხეს კი ბატონო ეს ცოტა სხვა თემა მაგრამ ბატონი გიაკოპაძე ვიდრე ქალაქის მერი იყო და ამ პოზიციას ვიდრე დატოვებდა მანამდე პირობა შეასრულა და მან ახალციხის ციხის ბოდი ციხე ფაქტიურად განადგურებულია რას გულისხმობთ აი ბევრი რაღაცა რაც გაკეთდა არ არის მოვლილი იქ ონკანები იყო მოგლეჯილი იქ მე ეს მივედი და შევჩივდი ასე რომ ვთქვა რა ამიტომ სწორედ ამისთვის ითხოვს სასა თამარაშვილი ამ თანხას რომ ციხეზე არსებული პრობლემების მოგვარებას მოხმარდეს ის თანხა რომელიც ციხეზე არსებული ობიექტების გაქირავებიდან შევიდა ახალციხის მერიაშიო ანუ აი სწორედ ამ თანხას ითხოვს ამ პრობლემების მოსაგვარებლად თამარაშვილი თქვენ რა პოზიციას დააფიქსირებდით ქალაქის მერი რომ ყოფილიყავით გუშინდელს მე მაგ პოზიციას დააფიქსირებდი როგორც განვითარება და როგორც ხელშეწყობა უნდა დაუბრუნდეს თუ საჭირო მე ახლა დილეტანტი ვარ ვიცი ახლა იქ რა ხდება რა უნდა მოდი ესე ზეპირად ვერ ვიტყვი ამას რა მაგრამ თუ საჭირო უნდა დაბრუნდეს იმიტომ რომ უნდა გაკეთდეს ეს არის სწორედ რამდენად ის არის თვალშისაცემი რა თქმა უნდა ეს არის თვალშისაცემი პირველი რომ მოდის ის ტურისტი გინდოს ნებისმიერი ჩვენთაგანი რომ შედის მოუვლელი როა ხო არ შეიძლება რა ახლა ვინც გააკეთა და როგორც გააკეთა სახლში არავის არ წაუღია ეს დარჩა ქალაქს კი ბატონო ბატონებს ეს კაუცილი რუკასა დიდი ბოლ შეკითხვა მაქვს თქვენთან ხომ არის ეს ძინა ამდეგი ვინ წავიდა ამ თანხის დაბრუნებაზე საკრებულოდან რომელი დეპუტატები სახელების და გვარებს ვერ მოგახსენებთ ამ წუთში არ ერთიანი პოზიცია რომელი ფრაქციას ქონდა ამასთან დაკავშირებით მე რამდენადაც ვიცი ეს იყო თუ არ მეშლება გელაშვილი კობა გელაშვილი ერთ-ერთი დეპუტატი რომელმაც თქვა რომ აქეთ უნდა მოიტანოთ თანხა, ბიუჯეტიდან კი არ უნდა გაგატანოთ, აქეთ უნდა მოგქონდეთ. ხო მოიტანა. დიახ, ამ შეტანილი თანხის, ასე ვთქვათ, ნუ უხეშადრო ვთქვათ, უკან დაბრუნებას ითხოვდა ციხის ბიუჯეტისთვის. ბატონო ჯუბერ, როგორ ფიქრობთ თქვენ, ახალციხის ციხე, როგორც IP არის შეიძლება ითქვას ყფადაღებული თემა, რაზეც მას შემდეგ რაც ეს ციხე IP-ად დარეგისტრირდა, არის სულ საუბარი იმაზე, უნდა იყოს ციხე მომგებიანი ობიექტი თუ არა. თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს ახალციხის ციხე მომგებიანი ობიექტი თუ ის უნდა დარჩეს როგორც IP? ციხის სწორე მენეჯმენტის შემთხვევაში ციხე იქნება აუცილებლად მომგებიანი. რას გულისხმობს სწორ მენეჯმენტს? ეს არის სწორედ სადაო. გულისხმობ იმას, რომ ერთ-ერთი დიდი თანამდებობის პირი 3 თვის თუ 4 თვის განმავლობაში აცხადებდა აქ, რომ ჩვენ არ აყვავს სპეციალისტები, ჩვენ არ აყვავს მენეჯერები და ამიტომ ვერ ნიშნავთ ციხის დირექტორს და ასე შემდეგ. ჩვენ ყავს სპეციალისტები, ჩვენ ყავს მენეჯერები და მაღალი რანგის მენეჯერებიც.
ამიტომ სწორე მართვის შემთხვევაში ციხე უნდა იყოს მომგებიანი. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაც მივა იქ კარგი მენეჯერი და ერთ კვირაში გახდება მომგებიანი. ანუ ციხეს არ ყავდა ამ დრომდე კარგი მენეჯერი, ამას გულისხმობთ თქვენ, რომ დავშათ უფრო მეტი მოგება მოეტანოთ უნდაც ქალაქისთვის, ან ციხის ბიუჯეტისთვის? ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება გარდა იმისა, რომ უბრალოდ შევიდეს და ათვალიეროს ტურისტმა და გამოვიდეს. ძალიან ბევრი რამის. მაგალითად? მე ვიცი, რომ აქ რაღაცა მას იღებდნენ ბალტიისპირეთიდან ჩამოდიოდნენ ხალხი და იღებდნენ რაღაც გადაცემას და ძალიან დიდძალ ფულს ითხოვდნენ, ისა ფულს უხდიდნენ, მაგრამ მერე რაღაცა მოხდა, ვერ გაართვეს ამას თავი და ჩვენმა ციხემ დაკარგა ძალიან დიდი შემოსავალი მაგით, რომ ეს გადაღებები საკმაოდ ხშირად მიმდინარეობს ხოლმე სხვადასხვაშორის ციხის ტერიტორიაზე. გარდა ამისა, ეხლა მე დაწვრილებით რომ მოგიყვეთ, ძალიან ბევრს დრო მოგვიდება, ამიტომ სპასუხი ასეთია ჩემი: ციხე უნდა იყოს მომგებიანი, მაგრამ სანამ მომგებიანი, მაგრამ სანამ მომგებიანი არ არის და IP-ა, თუ სად დაჭირდა იმას, კი მოიგო 17000-ით მეტი და იმის დაბრუნებას ითხოვდა, თუ დაჭირდა ციხე 17-ი კი არა, 70000 უნდა გამოუყო და უნდა გააკეთო, რაც გასაკეთებელია, იმიტომ რომ ეს ობიექტი არ უნდა გაჭირდეს. ეს ბატონიზაზე საუბრობს ამ საკრებულოს ხდომაზე, რომ 35000 ლარია საჭირო ციხეზე არსებული პრობლემების მოსაგვარებლად. კი ბატონო, ციხესთან კავშირში ძალიან გაგვიგრძელდა, ბატონო ბესო, თქვენ მინდა გკითხოთ, როდესაც IP-ებზე საუბრობთ, ერთ-ერთი ხმაურიანი ახალ გარდა ახალციხის ციხისა იყო ახალციხის IP, ახალციხის ტბის შექმნის საკითხი და ამ თემასთან კავშირში ოპოზიცია საკმაოდ ხშირად აკრიტიკებს ახალციხის ადგილობრივ თვითმმართველობას. ოპოზიციას აქვს პოზიცია, რომ შესაძლებელი იყო, როდესაც ახალციხის ისტბა, ასე ვთქვათ, იხსნებოდა და კეთდებოდა, რომ არ შექმნილიყო IP და ახალციხის ტბის მოვლა პატრონობა ახალციხის მერიაში კონკრეტულად ერთ რომელიმე სამსახურს ჩაბარებოდა და ახალციხის მერიის თანამშრომლებს აიღოთ ამაზე პასუხისმგებლობა. თქვენ რა პოზიცია გაქვთ, როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს IP ახალციხის ტბა, თუ შესაძლებელია, რომ დავშოთ ამ მიმართულებით ბიუჯეტის კორექტირება მოხდეს და მერიის თანამშრომლებმა შეითავსონ ეს საქმე? აქ როგორ უნდა შევხედოთ საკითხს? საერთოდ ასეთი თემა რაღაცის განვითარების უკეთესი რომელია გეგმა, ეს ყველაფერი უნდა დაჭდე ადამიანმა და განიხილო. მერია როცა ამას თავის თავზე აიღებს, თქვათ რა ესეთი თემა, აი რა შეუძლია უფრო მეტი გააკეთოს, რამდენად ნაკლები დაჭდება ამისი გაკეთება, ხარჯი რა ნაკლები იქნება, სწორედ ხარჯებზე კეთდება აქცენტი, რომ IP-ები ჩიზდება ბიუჯეტის ხარჯი. მაგრამ მეორეა, ჩვენთვის ხომ მთავარი ის არის, რომ ეს თვითონ ეს ტბის ტერიტორია ყოფილიყო ესეც ისეთი განვითარებული, რომ თუნდაც ის ტურისტი, რომელიც ჩამოვიდა რაბათის ციხეში, მე შესაძლებელი ყოფილიყო და იქ ტბაზეც დაეშვენა. მიხვდით, ეს არის მიბმული ერთ მომენტში. ანუ ტბის უკეთესი განვითარებისთვის თქვენ ფიქრობთ, რომ საჭიროა იყოს IP და ზუსტად მაგას ვამბობ, რომ ეს უნდა ჩაიხედო ადამიანმა, უნდა გაერკვი ამაში, რომელი ჯობია, რომელი უფრო მეტ იმას მოუტანს, სიკეთეს მოუტანს უშუალოდ ობიექტის განვითარებას. აქედან გამომდინარე უნდა ვიყოთ. ამაზე გვაინტერესებს სწორედ თქვენი პასუხი. მართალი გითხრათ, ხო, ზუსტად მე ხარჯებში არა ვარ გარკვეული, რა რომელი თქვა იქ რა თანხა იხარჯება ამაში, იმიტომ რომ ეს მაინც გამოთხოვადი ინფორმაცია უნდა გამოითხოვო და ხა ჩვენ ამ რეჟიმში როცა ვართ, წინასაარჩევნო რეჟიმში, ნაკლებად ვიცლით სამაგისო დრო, ცოტა ნაკლებად გვაქვს, მაგრამ მე პირობას გაძლევთ აუცილებლად გავერკვევი ამ საკითხში უფრო დეტალურად და არ არის აუცილებელი არჩევნების რეჟიმში და საარჩევნო რეჟიმში ვისაუბროთ, თუ კიდე მომიწვევთ, მე ვილაპარაკოთ ამაზე, იმიტომ რომ აქტუალურია ეს თემა რა. თქვენ როგორ ფიქრობთ, 11 IP-ა ახალციხეში და ახალციხის ხელაქალაქისთვის, როგორ ფიქრობთ, ქალაქის განვითარებისთვის 11 IP-ს რაოდენობრივად 11 IP ბევრია თუ ცოტა? შესაძლოა კითხვას, ასე ვთქვათ, სწორი მიმართულებით არ ვსვამ, იმიტომ რომ შესაძლოა რაღაცა IP ძალიან საჭირო იყოს მაგალითად საბავშვო ბაღებთან და ასე შემდეგ კავშირში, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩემი შეხედულებით, ჩემი შეხედულებით ბიუჯეტის კორექტირება IP-ების ხარჯზე. რა თქმა უნდა, შეიძლება მოხდეს ბიუჯეტის კორექტირება, მაგრამ შეიძლება პირიქით დაემატოს კიდეც რა. ამას მე სანამ არ მივალახოს და სანამ არ ჩავიხედები ამას, ესე ზეპირად და ზერელად ვერ გეტყვით. კი ბატონო, როდესაც საუბრობთ ბიუჯეტის კორექტირებაზე და საუბრობთ კადრებზე, მერიაში კადრების საკითხი აუცილებლად მოხდება ცვლილება. კი ბატონო, მე ბატონ ჯუმბერს ვიდრე ვკითხავ, თქვენ
მინდა მიპასუხოთ. დატოვებთ ყველა სამსახურის უფროს და მოადგილებს უცვლელად, ვინც არიან ახლა წარმოდგენილები მერიაში. პირდაპირ გეუბნებით, საკადრო ცვლილება იქნება, ოღონ დარჩებიან პროფესიონალები. ეს ნაციონალებიდან იქნებიან, თუ ოცნებიდან მნიშვნელობა არ აქვს, ჩემი ქალაქელები არიან, ჩემი მეგობრები არიან, პროფესიონალები და კვალიფიციური ადამიანები სულ ყველანი დარჩებიან. რამდენად არიან ახლა ახალციხის მერიაში პროფესიონალები, კვალიფიციურები? ძალიან ცოტანი არიან. ანუ ბევრს შეცვლით თქვენ? რა თქმა უნდა. ხომ შეგიძლიათ მიმართულებები, სამსახურები გითხრათ, რომელი სამსახურის? ზეპირად ვერ გეტყვით. არ გეტყვით უბრალოდ. კი ბატონო, ბატონო, თქვენ რას გეკმავთ ამ მიმართულებით? მე პირველ რიგში გეტყვით ახლა, რომ თუ მე ამჩიეს ქალაქის მერად, ტბა როგორც ესეთი აიპი გაუქმდება იმ წუთში. გაუქმებთ თქვენ აიპი ახალციხის ტბას? რა თქმა უნდა. რატომ? იმიტომ რომ ტბას მივცემ რამოდენიმე წლით ქირით ინვესტორს, რომელიც შემოიყვანს და ზუსტად გაზაფხულისთვის, მომავალი სეზონისთვის, ტბაზე იქნება უამრავი წყლის ველოსიპედები, მოტოციკლები, საცეკვაო მოედანი, კაფეები და ბარები. ამას გეგმები ახალციხის მერიასაც აქვს, ნაწილობრივ განახორციელა კიდეც ველოსიპედები არის. ეს ნახე თქვენ თვითონ, მე ვნახე ერთი ცალი ნავიგდია ეს ხმელეთზე. რა ეგ არის განხორციელება? მე გეუბნებით, არის ინვესტორი და არა ერთი, მე შემიძლია დაურეკო და ხვალვე ჩამოვა, რომელიც დიდ ფულს ჩადებს ამაში და გააკეთეს. ის ამ ფულს ამოიღებს არაფერ და იმის ქალაქს იქით ფულის გადახდა კი არ დაჭირდება აიპის შენახვაზე, პირიქით ქირას გადაიხდის. ანუ თქვენ ხედავთ რესურსი იმისთვის, რომ მოიზიდოს ინვესტორი და ჩაიდოს ქალაქში გარკვეული ინვესტიცია. და რატო უნდა ჩაიდოს ქალაქის და ბიუჯეტის თანხები ისეთ საქმეში, სადაც კერძო პირ შეუძლია ჩადოს და გააკეთოს 10ჯერ უფრო მეტი ჩადოს და გააკეთოს წესიერი საქმე? რატო უნდა ჩადოს ბიუჯეტის სახსრები მაგდროს, როცა ბიუჯეტს არც ისე დიდი ახლა კი არის ნორმალური გასაოცლებთან შედარებით, მაგრამ როცა ბიუჯეტით სხვა ბევრი რაღაცების გაკეთება შეიძლება. გასაგებია. რაც შეეხება კადრებს, რომ გვიპასუხოთ და ინვესტორებთან და ინვესტიციებთან კავშირში მინდა დავსვა შემდგომი შეკითხვა. კადრები რა არის, იცით? ჩემთან უნდა რატომღაც ჩაატარეს. ხო ჩაატარეს, არა რა. კონკურსის წესით არიან დანიშნულები. ტესტირებები ჩაატარეს. მიიღეს ის ხალხი, ვინც ჩააბარა, ხო? დიახ. წესით და კანონით ახლა ფაქტიურად ჩვენ უნდა ყავდეს იქ ყველა პროფესიონალი, ხო მეგრია? მაგრამ მე რო ხალხს უსმენ, მე ახლა იშვიათად შევდივარ და თითქმის არ შევსულ არ მომთხოვე. ხალხს რო უსმენ, უარყოფითი დამოკიდებულება ძალიან და ეძახიან, რომ უკეთრავთ მიკროფონთან რომ ისაუბროთ უფრო ახლოს ბატონო. უარყოფითი დამოკიდებულება აქვს ხალხს ძალიან, აი კადრებთან დამოკიდება, იმიტომ რომ უბრალოდ არ გვექცევიან ზდილობიანად, უბრალოდ არ გვექცევიან ყურადღებას, უბრალოდ იგნორირებას გვიკეთებენ და ასე შემდეგ. არ ვიცი ახლა თავის საქმეში რამდენად პროფესიონალები არიან. თუ პროფესიონალები არიან ძალიან კარგი, ქცევის შესწავლა ცოტა ადვილია უფრო, თუ ერთხელ და ორჯერ არ გაითვალისწინებს, რა თქმა უნდა, იმას ვეღარ გამოასწორებ, მაგრამ აიფიც იმწავს ბოლო მაგვირებს. უნდა იყონ წესით პროფესიონალები, რახან ყველა ტესტირებები ჩაბარებული აქვთ, მაგრამ ვისაც ველაპარაკები ქალაქში და თითქმის მთელ ქალაქს ვიცნობ, ხო, არც ერთი არ არის კმაყოფილი ქალაქის მერის თანამშრომლების მუშაობით. მადლობა. ბატონო ბესიკ, თუ თქვენ გახდებით ქალაქის მერი, ან რომელიმე თქვენგანი თუ გახდება ქალაქის მერი, მოგიწევთ იმ საკრებულოსთან მუშაობა, რომლის უმრავლესობაც არის მმართველი ხელისუფლების, ამჟამად მმართველი ხელისუფლების წარმომადგენელი. როგორ ფიქრობთ, ხომ არ შეიძლება რომ ამან სამუშაო პროცესში გარკვეულწილად ხელი შეგიშალოთ და გარკვეულწილად ხელოვნური ბარიერები შექმნას? ხლა გიჩქეთ ბატონი გელაშვილივით, ვთქვათ, ისეთი მოაზროვნე ხალხი, რომელიც ვთქვათ, ვერ ითვალისწინებს მოცემულ მდგომარეობას, თუნდაც ციხესთან დაკავშირებით რაღაც კონკრეტული პრობლემაა და ის რაც აუცილებლად არის ციხისთვის მისაცემი ფული, რომ იქ ინფრასტრუქტურა, როგორც ვთქვით, აგერ ახლა განადგურების პირას არის და აღდგეს და თუ ასეთი მიდგომები იქნება ყველა დეპუტატების ხელ, მაგარი გაგვიჭირდება მუშაობა ალბათ ერთად, მაგრამ იმეც ვიტოვებ, რომ მასაც ბატონ კობასაც თავისი არგუმენტები ჰქონდა ამასთან დაკავშირებით, ამას ყველაფერს მოუჩვენა. და მას სხვა არგუმენტებიც ჰქონდა, ითხოვდა ისე სამუშაო საათები გაზრდილიყო და ამას შემდეგ. ხო, მკვეთრად საკითხის ასე დასმა რაღაც ადამიანი ყოველთვის უნდა ეცადო არსებული მდგომარეობიდან საუკეთესო გამოსავალი იპოვო, ისე რომ საქმე გაკეთდეს და
მუშაობას ერთად რაში მე არ მაქვს კომუნიკაციის პრობლემა არავისთან, პირადადაც კომუნიკაბელური ადამიანი ვარ და თან ნამდვილად დავდებ თავს რომ საღადო აზროვნებ და ანუ აქ ისეთი თემა რაც ჭირდება ქალაქს, მე მგონი ინტერესი ყოველას ერთი გვექნება და არანაირი პრობლემა ისევე როგორც ასე მგონია აგერ ჩემ კოლეგებს არ ექნება. მაგრამ მოგესმინეთ თქვენი კოლეგების უბრალოდ ოპონენტების მოსაზრება, თქვენ როგორ ფიქრობთ, ივანე, ხომ არ შეიძლება რომ გარკვეულწილად შეიქმნას ხელოვნური ბარიერები, იმიტომ რომ უმრავლესობა იქ დეპუტატების არის სწორედ ქართული ოცნების წარმომადგენლები და დეპუტატების მუშაობას კიდევ ხარდაჭერას მნიშვნელოვანი. საბედნიეროდ სულაც კარგად ვიცნობ და რაღაც არ ამგონია რომ რაღაც ბარიერი შემიმთხვეს, იმიტომ რომ საღიაზის და ჯანსაღიაზის გათვალისწინებას უკვე შეუძლია და ყველა საღათაზროვნებს ვიცნობ მაგ ადამიანებს და ასე მგონია რომ ყველაფერი რა ვიცი ახლა შეიძლება რაღაცა ვიღაცას თავისუფლებული სუბიექტური აზრი ქონდეს რა თქმა უნდა ახლა ყველას ერთი აზრი არ ქონდეს მაგრამ შესაბამისად ჩამოყალიბდებით ალბათ მენელი წესით მიზანი ხო ყველაზე ერთი მაგრამ რა თქმა უნდა თქვენ რას გვეტყვით ბატონო ჯუმბე რამასთან დაკავშირებით მე სწორედ გავეგე მე თუ არ იყო საკრებულოს მხარდაჭერა ფაქტობრივად მერი ვერ განახორციელებს იმ ინიციატივებს რაც სწორედ გავეგე საქმე ეხება იმას რომ სხვა სახელმწიფოებში ალბათ არა, მაგრამ საქართველოში ესეა ყოველთვის და არა მარტო ახალციხეში. იმიტომ რომ თუ საკრებულოში ზის მართველი პარტია და ქალაქის მერად მოვიდა ოპოზიციური პარტია, ყველგან იქნება ყველა ქალაქში პრობლემები. ყველგან იქნება, ამას ნურავინური იტყვის, რომ პრობლემა არ შეიქმნება. შეიქმნება პრობლემები. შეიქმნება და შეიძლება იქამდე მივიდეს საქმე, რომ დაავალონ ზევიდან ვიღაც ვიღაცებმა საკრებულოს რომ გამოუცხადონ უნდობლობა მერს. ესე შეიძლება მოხდეს და ეს გამორიცხული არ არის. არ არის, იმიტომ ეხლა რო უყურებთ დაპირისპირებას, ძალიან დიდ დაპირისპირებას მედიაში რო უყურებთ, არაფერი გამორიცხული დღეს არ არის. ეხლა რაც შეეხება ეროვნულ ფორუმს, ეროვნული ფორუმი იყო კოალიციაში ქართულ ოცნებასთან, იყო ვაჟკაცურად და კაცურად და რაც გასაკეთებელი იყო საქართველოს პატრიოტები ერენ ეს ხალხი და გააკეთეს დაიშალა ქართული ოცნება და ესენი წამოვიდნენ ვაჟკაცურად არც თანამდებობები და დაუტოვებიათ მიუხედავად ამისა მაინც ფიქრობთ რომ არც თანამდებობები დაუტოვებიათ და შეუნარჩუნებიათ და არც ხელფასები დატოვეს ყველაფერი და წამოვიდნენ დღესაც კარგი ურთიერთობა აქვს ქართულ ოცნებასთან ფორუმს ესე რომ მე მგონია რომ ფორუმის გამარჯვება სადმე ეს ქართული ოცნების დამარცხება არ არის. იმიტომ რომ ესენი პატრიოტი ადამიანები არიან, უგებენ ერთმანეთს და თანამშრომლობა შეიძლება მოხდეს ყველა დონეზე. თქვენი არჩევის შემთხვევაში, რადგან თქვენ ხართ ეროვნული ფორუმიდან. ბატონო ბესიკ, მინდა გკითხოთ, წინა საარჩევნო პერიოდში მუნიციპალიტეტებმა, მათ შორის ახალციხის, ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტებმა და ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობამ, ისე როგორც საქართველოსში არსებულმა სხვა მუნიციპალიტეტებმაც, დაიწყეს ტელეფონზე მოკლეტექსტური შეტყობინების გაგზავნა იმის შესახებ, თუ რა პროექტი დასრულდა ამა თუ იმ მუნიციპალიტეტში და აცხადებენ, რომ ამას აკეთებენ მოსახლეობის ინფორმირებულობის მიზნით. მოსახლეობის ინფორმირებულობა და ჩართულობა არის თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი თვითმართველობის მუშაობის პროცესში. თქვენთვის რამდენად მისაღებია მოსახლეობის ინფორმირებულობის ეს ფორმა და თქვენ რას გააკეთებდით თუ იქნებით მერი იმისთვის, რომ მოსახლეობა ყავდეთ ინფორმირებული და იყოს მეტად ჩართული თქვენი მუშაობის პროცესში? იტო წინა საარჩევნოთ მესიჯების გაგზავნა ნამდვილად არ არის მისაღები ჩემთვის, იმიტომ რომ ელემენტარულად იბადება კითხვა, სად იყავით მთელი წლის განმავლობაში. ამაზე არგუმენტი აქვთ, რომ სწორედ ახლა სრულდება პროექტები, მათ აქვთ ეს არგუმენტი. გასაგებია, რაღაცები მანამდეც გაკეთდა და უბრალოდ ზუსტად მაგას ვამბობ, რომ რატო სრულდება ხოლმე ეს პროექტები მაინც და მაინც არჩევნების წინ მთელი წლის განმავლობაში, შემოდგომა წლის განმავლობაში. კი ბატონო, წინა შემოდგომას რატო არ მოგდიოდა მაშინ? წინა შემოდგომას რატო არ მოგდიოდა მაშინ? მაგათი მესიჯები პრინციპში არჩევნები საქართველოსში ხო თითქმის ყოველ წელიწად შეერთხელ ტარდება, ხო? გააჩნია რა მისაღებია თქვენთვის, რომ დავთვალოთ აი ამ ფორმით მიაწოდოთ მოსახლეობას? არა, იცით, დამინჯერეთ, რაღაცა გაღმაღიზიანებელიც კი არის, იმიტომ რომ ზუსტად ანალოგიურად აი როგორც მეკითხა, ასე ფიქრობ ძალიან ბევრი აქამდე სადიდნენ რაც კეთდებოდა რა. ეს უბრალოდ ეს უბრალოდ უკაცრავად დავამთავრებ, ეს უფრო ნიშნავს წინასაარჩევნო აგიტაციას მართველი ხელის ძალის მიერ თავისი საქმეების გამოჩინებით. ესეც ერთ-ერთი ფორმაა, რომ რეკლამას იკეთებენ უბრალოდ და ხალხს აი ჩვენ ამას ვაკეთებთ. მე რა ფორმას ავიჩებდი იმას მაგ შეკითხვას, როგორ უბრალოდ ადამიანები კომუნიკაციაში ადამიანებთან უნდა იყოს. შენ უნდა დაიხლა, არა გქონდა ჩვენ დიდი ქალაქი რომ ვერ მოვერიოთ. სულ არ არის შეიძლება საჭირო მანქანის ყოლა. ადი და ფეხით ჩამოერე ქუჩები და სადაც რა არის გასაკეთებელი და გაკეთებული, ადი კიდე უთხარი და
შენზე კარგად ის ხალხი იტყვიან თუ მართლა გაუკეთებ მე რაღაცა კარგს, იმიტომ რომ ვისაც გაუკეთებ იმას გაეხარდება და ესე ამბობს. და დაინახავს. დაინახავს და იტყვის კიდეც მეზობელს ეტყვის. იმიტომ რომ თქვენ პირადად მიხვიდოდით ხალხთან ინფორმაციის მისატანად და მათ მოსაზრების მოსასმენად. ჯერ ერთი რა არის გასაკეთებელი ეს აუცილებლად ყველასთან უნდა ჩამოიარო და ადამიანს ხელი თუ არ ჩამოართვი და არ დაელაპარაკე, ვერც მის კარგს ვერ გაიგებ და ვერც მის ცუდს რა უჭის ან რა უხინს და ჩვენ თუ ჩვენ ქალაქს გვინდა დაემსახუროთ, ქალაქი ადამიანებისგან შედგება, ხო ქალაქი მარტო შენობები ხო არ არის? იმ ხალხთან უნდა ქონდეს კომუნიკაცია, რა სჭირდებათ და რა შეგვიძლია გაუკეთოთ. აუცილებლად ყველასთან უნდა. ივანე, თქვენ მოსახლეობის ჩართულობის მიზნით რა ფორმას შეარჩევდით? იმისთვის რომ ხალხი გააქტიურდეს და იყოს უფრო მეტად ჩართული თვითმმართველობის მუშაობის პროცესში. რა თქმა უნდა, ჯერ პირველ რიგში თქვენი დახმარებით, ჟურნალისტების დახმარებით და მე რა თქმა უნდა პირდაპირ კომუნიკაციით. პირდაპირ ხალხთან უნდა მიხვიდე და ხალხის აზრი უნდა მოისმინო. და ხალხსაც უნდა მოასმინო შენი აზრი და უნდა უთხრა ეს ხალხი. მესიჯები მართლა ცოტა გამაღიზიანებელია რა. ანუ ეს ფორმა თქვენთვის მიუღებელია. მე კი ჩემთან არ მოდის მესიჯები. აი თქვენ თუ მერი გახდებით, დავუშვათ გახდით მერი, ეს უკვე ეს სერვისი ასე ვთქვათ ამოქმედებულია, ბიუჯეტიდან გარკვეული თანხაც გაწერილია ამისთვის. თქვენ წლის ბოლომდე ეცდებით შეცვალოთ რაიმე და მოხსნათ ეს მოკონტექსტური შეტყობინებები თუ დავუშვათ წლის ბოლომდე რადგან ეს სერვისი უკვე ჩართულია დაასრულებ და მომავალი წლიდან ეცდებით შეიტანოთ ცვლილება ამიმართულებით. მე ჩემი მერობის შემთხვევაში ჯერ მივიდე იქამდე და მე ნახო და მე მგონი რომ მოხსნი რა მაგრამ მე მოგვიდეს კი ბატონო ბატონჯუბერ თქვენ რა ფორმას აირჩევთ იმისთვის რომ ხალხი გახდეს უფრო აქტიური თვითმმართველობასთან მუშაობის პროცესში ბუნებრივია რა ხდება იცით რა ხანდა თვითმმართველობა ქვია და ახალციხე ერთ-ერთი 15-აგანია თვითმმართველი ქალაქებიდან აქ კანონით არის ყველაფერი გაწერილი აქ არის ყველა უბნიდან საგრებულოში წევრები არის ქალაქის მერს ყავს წარმომადგენლები ყველა უბანში თითქმის ან ორ უბანში ერთი მაინც წუნებულები ქვიათ მაგათ ასე რომ ხალხთან ურთიერთობის პრობლემა არ შეიძლება იყოს და ხალხის აზრი ყველა პრობლემას როგორ გადაჭრით ხალხის შენამდე მოტან აზრის შენამდე მოტანის პრობლემა კი არ არის იმ აზრის გათვალისწინების და გაკეთების პრობლემაა თორე ყველა ჩვენთაგანა კარგად ვიცით რა უჭირს ხალხს და რომელ უბანში რა პრობლემაა როცა არ მივიდე და ხელი როარ ჩამორთა ისეც ვიცი და ასეც ვიცი ხო მაგრამ თუ მერი იქნები და უხეშად რომ თქვა შეიხურა კარს და კაბინეტიდან აღარ გამიყო შენ დაგავიწყდეს რომელ ქუჩაზე რა პრობლემაა ეს არის პრობლემა ზუსტად ეს არის პრობლემა რომ არ უნდა შეიხუროს კარები მერმა და არ უნდა ჩაიკეტოს და ტელეფონი არ უნდა გათიშოს თორე ის რომ ხალხის პრობლემა შენამდე მოვა აუცილებლად მოვა შენც რო არ მიხვდე მაინც მოვა შენამდე თავარია გულისხმიერება უნდა გამოიჩინო უნდა დაგეგმო წესიერად ბიუჯეტი და გააკეთო და ნუ უნდა ჩამოაყალიბო რა არის პირველ რიგში გასაკეთებელი რა არის მეორე რიგში და რა არის მესამე რიგში კი ბატონო ხალხი ესეთი ჭკვიანია ხალხი გაგიგებს აუხსნე რომ აი ამას ვერ გიკეთებ იმიტომ შენ ამას რომ აი მას ხო წყალი არ აქვს ჯერ და კანალი მოდი იმას გაუკეთებ ჯერ და მე შენ პრიორიტეტი უნდა დაანახო რისთვის ხარჯავ პირველ რიგში ბიუჯეტის ფონდს კი ბატონო როდესაც ჩართულობაზე ვსაუბრობთ ისევ თქვენით რომ გავაგრძელოთ ამ თვალსაზრისით ყოველთვის საყვედურობენ ხოლმე პოლიტიკოსებს ხელმძღვანელ პირებს იმაზე რომ ეთნიკური უმცირესობები ნაკლებად არიან წარმოდგენილი ხელმძღვანელ პოზიციებზე და ზოგადადაც საჯარო სამსახურებში ბოლო ასეთი იყო მაგალითად როდესაც ახალციხის მედია ცენტრში იყო გარკვეული დისკუსია და ახალციხის უკვე ყოფილ მერს გიორგი კოპაძეს უსაყვედუროს რომ მას არ ჰყავდა არც ერთი მოადგილე ეროვნებით სომეხი. თქვენ ამ მიმართულებით რითი ხელმძღვანელებდით? მე ახლა როცა საარჩევნო კამპანიას ვეწევი, მე საარჩევნო კამპანიას მარტო ხარ ვეწევი, მე ვეწევი ჩემი გუნდით. მე მყავს დაკომპლექტებული გუნდი, მე მყავს ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი. რა თქმა უნდა და ჩემი გამარჯვების შემთხვევაში უკვე ცნობილია ვინ იქნება მოადგილე. სომეხი ეროვნების იქნება. გეყოლებათ სომეხი ეროვნების. რა თქმა უნდა, ეს ყველა მეცის ჩემ გუნდში, რომ თუ გავემარჯვეთ, ეს იქნება მოადგილე. მეორე მოადგილე ვინ იქნება? ეს ყველაფერი ჩვენ უკვე წინასწარ ვიცით, ჩვენ პროგრამაც დაწერილი გვაქვს, რა უნდა გავაკეთოთ პირველ რიგში, როგორ უნდა გავაკეთოთ, საიდან დავიწყოთ და სადა მივიდეთ ბოლოში. ეს ყველაფერი ჩვენ ამზადებული გვაქვს. ამიტომ მე ამის პრობლემა არა. თქვენ უკვე გარკვეული გაქვთ, რომელი თქვენი თანაგუნდელი ეროვნებით სომეხი იქნება თქვენი მოადგილე. მადლობა, ბატონო ივანე, თქვენ თუ გაქვთ უკვე ასეთი გეგმა, ან თუ გყავთ უკვე ასეთი პიროვნებები შერჩეული, რომლებსაც შესაძლოა ხელმძღვანელი პოზიციები ჩააბაროთ, ბუნებრივია ვსაუბრობთ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს ამ შემთხვევაში. ეთნიკური უმცირესობებს რაც შეეხება, ძალიან ბევრი სომეხი მეგობარი მყავს. ბავშვებიდან მეგობრობ მათთან ერთად. რა თქმა უნდა,
პირდაპირ უნდა უნდა კონდეთ იმათაც როგორი თავიანთი ქალაქიცა მომარკე ჩვენი ქალაქი ხوره. დიახ, თქვენ თუ უხაშად რომ თქვა ანდობდით, ჩააბარებდით ასეთ პოზიციებს, გეყოლებათ რომელიმე მოადგილე ეროვნებით სამეფო. ბეტონებს იქ თქვენ თუ ყავთ თანაგუნდელები ისეთები, რომლებიც ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები, რომელსაც შესაძლოა ხელმძღვანელი პოზიციები ჩააბაროთ. რა თქმა უნდა, მეც ყავს და ქენის ნებოთით ჯერჯერობით დავტოვებ ამას საიდუმლოდ, მაგრამ რა თქმა უნდა, ყავს ინდულო ახალციხე როგორც ეთნიკური არამარტო ისიც მინდა გითხრათ, რომ არამარტო სომეხი არამედ ბენზენი ადამიანის ყავს გათვალისწინებული, ჩვენ და ახალციხეში ბენზენები ცხოვრობენ, სომხები ცხოვრობენ, რუსები ცხოვრობენ, უკრაინელებს ბევრი ხალხი ცხოვრობს, მაგრამ რა შეეხება უშუალოდ ეთნიკური ნიშნით სამსახურში დანიშნოს, მე ეს ვიტყვი. ადამიანი უნდა აკმაყოფილებდეს კანონს უბრალოდ საჯარო მოხელის შესახებ პირველ რიგში, ეს მინდა ვთქვა, აუცილებლად უნდა იცოდეს. არა ქართველმა ადამიანმა ქართული ენა როგორც სახელმწიფო ენა, თუ იმას რამე პრეტენზია აქვს იმისთვის, რომ სახელმწიფო ორგანოებში იმუშაოს. რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩემ გუნჩიც შესაბამისი სპეციალისტები, შესაბამისი პიროვნებები არიან და რა თქმა უნდა. კი ბატონო. მადლობა გარკვეულწილად ბოლოსკენ უნდა წავიდეთ, შევაჯამოთ. ვიდრე სულ ბოლო კითხვას დაგისვამდეთ, თვითონაც თქვენგან მამინდა მიპასუხოთ, ბატონო ივანემ თქვენით რომ დავიწყოთ, რა გამოგარჩევთ თქვენი კონკურენტებისგან და კონკრეტულად თქვენ რატომ უნდა მოგცეთ ამ მრჩეველმა ხმა? ფაქტიურად ყველანი ქალაქელები ვართ, მე და ბატონი ბესოც დიდი ხანია მეგობრობთ ერთმანეთთან და ასე ჩემი კოლეგა, მაგრამ სულ ყოველას ერთი და იგივე ჭირვალამზე გვაქვს ლაპარაკი რა, იმიტომ რომ სულ ყოველას ერთი და იგივე გვქვია რა. მაგრამ მე მაქვს იმის რესურსი, კიდევ ვიმეორებ და იმის ენერგია, მაქვს იმის რესურსი, რომ შემოვიყვანო ინვესტორები, ეხლავე მაქვს მაგის რესურსი, ეხლავე შემო. რას ასახედავთ რესურსს? თუმცა რასაც გამოიყენებთ ამ მიმართულებით. თუმცა ყავის გადასამუშავებელი პატარა მცირე საწარმო გაკეთდეს. დღესვე შემიძლია შემოვიყვანო ინვესტორი. თუმცა მატყლის გადასამუშავებელი გაკეთდეს. თუმცა პატარა მცირე საკონსერვო გაკეთდეს. თუმცა მყავს ინდოელი, რომელიც ელოდება ამარჩენებს, იმიტომ რომ შემოსვლა, რომელიც რა რა რომელიც განახორციელებს 3 მილიონი დოლარის ინვესტიციას თვითონ ახალციხეში, ჩამოსასმელი წყლის რაღაცა ის უნდა რა, და ეხლა რაღაცა თვითონაც თავს იკავებს, ამდენი წყალი გაქვთ და რატო არ არის ჩამოსასმელი? მაგრამ თქვენ ისარგებლებთ ამ კონტაქტებით, რომელიც გაქვთ და ბევრ ინვესტიციას მოიზიდავთ ქალაქში. რა თქმა უნდა, და უფრო მეტი ადამიანი დასაქმდება და უფრო მეტი შემოვიდა ბიუჯეტში. მადლობა ბატონო ჯუმბერ, თქვენ რატომ უნდა მოგცეთ ამ მრჩეველმა ხმა და რა გამოგარჩევთ თქვენი კონკურენტებისგან? კარგით, მეორე სიტყვით გეტყვით, მაშინ რაც შეეხება ამ ინვესტიციებს და ინვესტორებს. მე მიმაჩნია, რომ ჩვენ თვითონ ყავს ახალციხეში ძალიან წარმატებული ბიზნესმენები, წარმატებული ინვესტორები რო გამოდგებიან ხვალ და თვითონ გააკეთებენ იმ საქმეებს. ახლა რატომ არ აკეთებენ? უნდა შეეუქნათ, იცით, პირობები უნდა შეეუქნათ, სასათბურე პირობები უნდა შეეუქნათ, თუ მინდათ რომ ხალხი. მე როგორ თვითმართველობამ როგორ შეიძლება რომ ეს სასათბურე პირობები შეეუქნათ? შეუძლებელია, ძალიან კარგად შეიძლება ის. მერიის არის ტერიტორია, მერიის არის რაღაცა კომუნიკაციები. ამიტომ თუ შეეხნა ისეთ პირობას, ჩვენები ჩადებენ ამაში ფულს და შემოსულებს, რა თქმა უნდა. არის ქალაქში ახლა პატარ-პატარა ცენტრალი, დავდივარ ხოლმე ახლა, როცა პარლამენტარების პარლამენტში დეპუტატობის კანდიდატებს ეხება ხოლმე შეხვედრები და ყველა ერთ და იმავეს ეძახის, რომ სოფლის მეურნეობა უნდა განავითაროთ. კი, განავითაროთ სოფლის მეურნეობა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ქალაქზე საწაიღოს ამ გლეხმა საწაიღოს ის თავისი პროდუქტი ბოლოს, ხო, მის ხილი, ის ბოსნეული საწაიღოს. ჩვენ თუ პატარ-პატარა არ გავაკეთეთ აქ სამკროები, ქალაქში გადამამუშავებელი საწარმოები, აი ფართმოხმარების წარმოებას უნდა შევუწყოთ, ხელშეწყობა, აი ხელი უნდა შევუწყოთ. აგერ არის მაგალითად ჩვენს ქალაქში არის პატარა სამკრო, აგაკი მერავიშვილი ასხავს ასკილის ძანს, არაჩვეულებრივს, რომელიც გატენილია C ვიტამინით და ყველა ბავშვისთვის აუცილებელია, მარგებელი კი არა, აუცილებელია. შეიძლება ის მისი გაფართოება ვაშლის ძანს, მე რატომ ნაყიდულობდე ახალციხელი კაცი რუსეთში ჩამოსხმულს, არ სომხეთში ჩამოსხმულს, ხო? ესეთი პატარ-პატარა სამკროების გაკეთება შეიძლება და ჩვენ ყვავს ის ხალხი, რომელიც ამ ხელა ფულს აწევენ, ხო, დავუშვათ აგერ ჩვენი რამაზია თედორაძე, ისე სამელაგი კიანი, ბევრი ბიჭები ელთარია, აგერ ეს თათეშვილი. თუმცა თქვენ ფიქრობთ, რომ მათ ჰქონდათ ასეთი ინიციატივა და ადგილობრივი თვითმართველობიდან არ ჰქონდათ ხელშეწყობა? ფიქრობთ, არ ჰქონდათ და არ შეთავაზება ექნებოდა და არც ხელშეწყობა არ ექნებოდათ, მე დარწმუნებული ვარ. ამიტომ
ამის გაკეთება შეიძლება ადგილობრივი ძალებით და რა თქმა უნდა მე ბატონოს ვეთანხმები, იმიტომ რომ თუ არის ინვესტორი, თუ არის უცხოელი და შეუძლია დიდი ფულის ჩადება და რაღაცა სიკეთე რო გაკეთდეს ქალაქისთვის. ეს აუცილებელია, მაგრამ მე მიმაჩნია რომ პირველ რიგში ადგილობრივები უნდა დავაინტერესოთ, იმიტომ რომ როცა რეგისტრირებულია საწარმო ახალციხეში, ხო, და როცა რეგისტრირებულია ის ფირმა იმ ტერიტორიაზე იყვნის გადასახადს, ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ეს გადასახადი აქ დარჩეს, ეს გადასახადი და არ წავიდეს დავუშვათ სადღაც ნიკარაგუაში თუ ამერიკაში. კი ბატონო, მადლობა. თქვენ რო გვიპასუხოთ იგივე შეკითხვაზე, რა გამოგარჩევთ თქვენ, როგორ ფიქრობთ თქვენი კონკურენტებიდან, პირადად თქვენ რატომ უნდა მოგცეთ ახალციხელმა ამომრჩეველმა ხმა? რაც ეხა პიროვნულ ღირსებებზე საუბარი, ცოტა ადგილობრივ მიმაჩნია აქ ეხა ვინ აქ ერთი მეორეზე მეტი ან ნაკლები ან რითი ვართ, ეს ცოტა სხვა ფორმაში გადადის ჩემი აზრით, მაგრამ მე შემიძლია ის თქვა უბრალოდ, რომ მე როგორც პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი და ჩვენი ალიანსი და ჩვენი პოლიტიკური ძალა ცნობილია თავისი პირდაპირობით, თავისი ბრძოლის უნარიანობით, რომ ჩვენ ყველა დონეზე შეგვიძლია ვიბრძოლოთ და მივახციოთ იმას, რასაც შევპირდები ჩვენ ამ მომრჩეველს. მე შემიძლია ვიდგე როგორც პიროვნება და როგორც მერი, ჩემი ნებისმიერი ჩემი ამ მომრჩევლის, რომელსაც ხმა მომცა და რომელსაც არ მომცა ხმა იმად გვერდზეც და თავიდან ბოლომდე გავიაზრო მათი ტკივილი, მათი სიხარული და ყველაფერში მივეხმარო მათ, რაც შეიძლება ვთქვათ მან დაჭირდეთ. კი ბატონო, დიდი მადლობა. ბოლო შეკითხვამდე დაგისვათ და ძალიან გთხოვთ მოკლედ მიპასუხოთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ამოიწურა უკვე ჩვენი გადაცემის დრო. თქვენ თუ გახდებით ქალაქის მერი, არჩეული იქნებით ერთი წლის ვადით და ძალიან მალე თვითმმართველობის არჩევნები ისევ კარს მოგვადგება. თუ იყრით ქალაქის მერად, კენჩს თქვენ ბატონებს იქნებავთ გამარჯვების და იქნებავთ დამარცხების შემდეგ. აუცილებლად და მე ვიტყვი ასე რომ მართალია ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთებას ვერ მოახერხებ ჩვენ, მით უმეტეს იმ პირობებში რომ წლევანდელი ბიუჯეტი უკვე გაწერილია მომავალ წელს, ის მეცადინეობა რომელსაც ქალაქის მერი ჩაიდეს და რისთვისაც ის იწვალებს და ამ ბიუჯეტის დაგეგმვა თუ რა იქნება მისი მოქმედებები, ეს ყველაფერი გამოაჩენს მის თქვათ სერიოზულობას იმ რა ქვია განზრახვებში, რასაც ის ქალაქისთვის აპირებს და ჩემის აზრით ის მოსამზადებელი პერიოდი იქნება კარგი, თქვათ უკვე იმ 4 წლიანი ვადით არჩევისთვის. კი ბატონო, თქვენ ფიქრობთ ბიუჯეტს დაგეგმავთ ისე რომ ეს მოგცემთ? აი რომ როგორც ბატონი ჯუმერი ამბობდა, პირველი რიგის პრიორიტეტი, მეორე რიგის პრიორიტეტი, მესამე რიგის პრიორიტეტი, ეს ყველაფერი უნდა იყოს გათვალისწინებული, ამას ჩვენ ერთმანეთს ვეთანხმებით, რაც პირველ რიგში აუცილებელია ის უნდა დაიგეგმოს და გაკეთდეს და დაბობრივად მე მეორე და მესამე რიგის საკითხები. ამას მომავალში შემთხვევაშიც იყრით კენჩს? აუცილებლად. მადლობა. ბატონო, თქვენ თუ იყრით მომავალში მართლობის არჩევნებზე ქალაქის მერად კენჩს? მე თქმა უნდა ჩემი ქალაქის და ჩემი ქალაქელების წინაშე რაღა ეს ნაბიჯი გადავდგი და მინდა რომ მართლა წრფელი გულით და კონკრეტული ნაბიჯებით მივახციო იმას, რომ წინსვლა ქონდეს ქალაქს, ეტყობოდეს ყველა ადამიანს და ყველა ოჯახს, მართლა გული და სული თავარ მოსულდა. ორივე შემთხვევაში თქვენ მომავალ არჩევნებზე მოსინჯავთ ისევ ძალებს თქვენ ბატონო. ხო, მე ჯერ იმას გეტყვით რომ რატომ ვიყრი ახლა კენჩს, იმიტომ რომ მე დავუშვათ იქ მისვლისას რაღაცა დრო არ მჭირდება რაღაცის ასწავლად და რაღაცის გასარკვევად. გამოცდილება დიდი მაქვს თვითმართველობაში, განათლებაც მაგისი მაქვს და მე შემიძლია საქმის კეთება, ამიტომ ვიდიოდ და გაისად, არ ვიცი თუ გავიმარჯვე, ალბათ მივიღებ გაისად მონაწილეობა და თუ არ გავიმარჯვე და თუ დავმარცხდი და გაისად დავინახე რომ ახალციხეს ყავს ძალიან კარგი მერი და კარგად უგლის ქალაქს, მე არ მივიღებ მონაწილეობას რა თქმა უნდა და ხარ დაუჭერ იმ კარგ ადამიანს ვინც იქნებოდა. თუ არ არჩიან ბატონო ჯუმბერის ადამიანი მეორე საქმე არ კეთდება, მაშინ მე ვიღებ მონაწილეობას. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. როგორც მოვისმინეთ, სამივე კანდიდატი შესაძლოა მომავალ არჩევნებზე, თვითმართველობის არჩევნებზე უკვე ვიხილოთ კვლავ ქალაქის მერის კანდიდატის პოზიციაზე. მე წარმატებებს გისურვებთ ამ არჩევნებზეც და მომავალშიც. უღმესი მადლობა, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ თქვენ უყურებდით და უსმენდით სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.